ეს საქართველოსი გათხრილი ერთ-ერთი უდიდესი ყორღანია. მას ეგვიპტური პირამიდების მსგავსად, შესასვლელამდე 9 კილომეტრზე გრძელი სარიტუალო გზა მიუყვება. ის ასაკითაც პირამიდების ტოლია. ყორღანები პირამიდების მსგავსად დიდებულთა სამარხებია. ეს იეროგლიფები ჯერ ვერავინ გაშიფრა. შესაძლოა ეს უძველესი ქართული დამწერლობის პირველი ნიმუშია. წარწერა ერთ-ერთი ყორღანის ქვაზეა ამოკვეთილი. ეს თრიალეთია. ამ წყალსაცავის ქვეშ ასობით ასეთი ძეგლია. მისი ნახვა მხოლოდ ადრე გაზაფხულზე, მაშინაა შესაძლებელი, როდესაც წყლის დონე დაბალია. ამ ხელა ყორღანების შექმნას ადამიანთა მრავალწლიანი შრომა და მშენებლობის საუკეთესო ცოდნა შირდება. ეს აქ აღმოჩენილი უძვირფასესი ოქროს თასია. ეს ამულეტი თრიალეთში იპოვეს, ეს კი ეგვიპტეში. ეს თრიალეთის ერთ-ერთ ყორღანში აღმოჩენილი ურემია. ურმით მიცვალებულებს უძველესი შუმერები მარხავდნენ. მაგრამ აქაურები არც ეგვიპტელები იყვნენ და არც შუმერები. ახლა თქვენ თომა ჩაგელიშვილთან ერთად 4500 წლის წინანდელ საქართველოს აღმოაჩენთ. ჩვენ გეტყვით, ვინ შექმნა ეს გასაოცარი კულტურა. თანამედროვე ტექნოლოგიებით აღვადგენთ ყორღანებს, გამოვიკვლევთ ადამიანთა გარემოს. თქვენ გაიგებთ ამ ხალხის რწმენისა და ცხოვრების წესის შესახებ. ჩვენ გეტყვით, თუ რითი სუნთქავდნენ ჩვენი წინაპრები. დიდი ყორღანები. მეოცე საუკუნის 30-იან წლებში თრიალეთის ზეგანზე წყალსაცავის მშენებლობა დაიწყო. სანამ მიწა-წყალი დაფარავდა, აქ არქეოლოგიური სამუშაოების ჩატარება გადაწყდა. ცნობილი არქეოლოგი ბორის კუპტინი, როდესაც აქ პირველად მოვიდა, დაუჯერებელი სანახაობის მოწმე გახდა. ყორღანების დაუსრულებელი რიგები ზეგანს ათეულობით კილომეტრის სიგრძეზე მიუყვებოდა. ეს პრინციპში რაც გაითხარა, თრიალეთში ყორღანები ყველაზე დიდი ყორღანია და ასეც ერქვა დიდი ბორცვი. ადგილობრივი მოსახლეობა ესე ეძახოდა. და კუფტინიც რომ მოვიდა, ესე იგი პირველ რიგში ამან მიიქცია ყურადღება და მისი გათხრა დაიწყო. გათხრების დასაწყისიდანვე ცხადი გახდა, რომ მეცნიერები ახალ, დღემდე სრულიად უცნობი კულტურის კვლევას იწყებდნენ. აღმოჩენებმა ცხადყო, რომ ეს კულტურა სდებოდა თანამედროვე საქართველოს საზღვრებს და ის სამხრეთისკენ თითქმის მდინარე არაქსამდე ჩადიოდა. მისი ცენტრი კი სწორედ აქ, თრიალეთში იყო. მან თითქმის 1000 წელი იარსება და ძველი წელთაღრიცხვის მე-17 საუკუნეში არსებობა დაასრულა. უზარმაზარი ყორღანები, უზადო ოსტატობით შესრულებული ძვირფასი ნივთები, გემოვნებიანი და დახვეწილი კერამიკა. ყველაფერს არქეოლოგები აღფრთოვანებაში მოჰყავდა. მეცნიერებმა ამ ეპოქას თრიალეთის ბრწყინვალე კულტურა უწოდეს. მიუხედავად ასეთი უნიკალური აღმოჩენებისა, კვლევარები უდიდესი უცნაურობის წინაშე აღმოჩნდნენ. მათ ამ პერიოდის ნამოსახლარებს ვერ მიაგნეს, მაგრამ ეს ყველაფერი არ იყო. ყორღანებში დიდებულთა დაკრძალვის ყველა რიტუალი შესრულებული და დაცული იყო. აკლდა მხოლოდ ერთი რამ. არც ერთ სამარხში მიცვალებულთა ნაშთები არ აღმოჩნდა. კუდრებიც და ცოცხლებიც თითქოს სამჩაყლაპა. გაქრნენ. არსებობის ნიშნად კი მხოლოდ უზარმაზარი ყორღანები დატოვეს. გათხრები დამთავრდა და წყალსაცავმა ზეგანი დაფარა. მიუხედავად ამისა, თრიალეთის კულტურის შესწავლა ერთი წუთითაც არ შეუწყვეტიათ მეცნიერებს. ისინი 70 წელზე მეტია ნელა, მაგრამ მაინც აცოცხლებენ ამ გამქრალ კულტურას. 90-იან წლებში, როდესაც საქართველოში მძლავრი ენერგოკრიზისი იყო, ზამთარში აქ წყალმა მინიმუმამდე დაიკლო. არქეოლოგი გოდერძი ნარიმანიშვილი, რომელიც თრიალეთის ექსპედიციას თითქმის 20 წელია ხელმძღვანელობს, აქ იმ დროს მოვიდა. წყალს მიწა გადაერეცხა და ყორღანებისაკენ მიმავალი ქვაფენილი გამოეჩინა. ის სარიტუალო გზები აღმოჩნდა. მანამდე არქეოლოგებმა გზების არსებობის შესახებ არაფერი იცოდნენ. დავაკვირდით იმას, რომ ნაპირებზე ორივე მხარეს არის ეს ხვილი ქვები ჩაწყობილი, რაღაც ერთ ხაზზე ძალიან კარგათა ჩანს, ესე იგი ამით არის შემოზღუდული ორივე მხარე, გასწორებულია კარგად ძალიან და შუაში უკვე სხვადასხვა ზომის ქვებით არის მოპირკეთებული მთელი ეს გზა. თრიალეთის კულტურის პერიოდის ყორღანები საქართველოს სხვა კუთხეებშიც აღმოჩნდა და გაითხარა.
ეს სურდაკეთის ხორღანია. ამ კულტურის ერთ-ერთი თვალსაჩინო ძეგლი. ის ყველა ყორღანისგან იმით განსხვავდება, რომ საფეხურებიანი გადახურვა აქვს. საქართველოს ეროვნული მუზეუმის კომპიუტერული მოდელირებისა და რეკონსტრუქციის ჯგუფის ხელმძღვანელი გიორგი ფარცხალაძე ახლა მის რეკონსტრუქციას ახორციელებს. ესე იყო ეს გამოძიებელი სამუშაოა და აი ესე მოხდებოდა რაღაც ფიქრობდნენ ისინი ვინც ამას აშენებდნენ. ანუ ეს არის მუდმივი აი ესეთი პროცესი რომელიც იძლდება თვეების განმავლობაში. იმისთვის რომ ზუსტად აღედგინათ ყორღანი, მოდელირების ჯგუფმა სპეციალური პროგრამა შექმნა. ყორღანის რადიუსი დაახლოებით 160 მეტრს შეადგენს. შუაში მოთავსებულია მიცვალებულის დასაგრძელავი კამერა. ხის კონსტრუქციები ისე იყო განაწილებული, რომ დიდი რაოდენობით მიწასა და ქვას უძლებდა. ამავე დროს თაროებზე კერამიკული ჭურჭელი ეწყო. შუაში სარიტუალო ურემი იდგა. იქვე იყო იმ ხარების ნაშთები, რომლებმაც ეს ურემი აქ მოიტანეს. ისინი მსხვერპლად შესწირეს. კამერაში მოხვედრამდე ადამიანებს 20 მეტრიანი ვიწრო გვირაბი უნდა გაევლოთ. დრომოსის დასაწყისში მისი სიმაღლე მხოლოდ და მხოლოდ 9 მეტრს შეადგენდა. ადამიანი აქ მხოლოდ თუ შეძრებოდა, გვირაბი ნელ-ნელა იზრდებოდა და ბოლოს მისი სიმაღლე 3 მეტრს ცილდებოდა. აი ამ ყორღანს ჰქონდა სიმაღლე 3.5 მეტრი. არა, ყორღანს, არა, ეს არის ამახი კამერის სიმაღლე, მაგრამ ზევიდან კიდე მიწა იყო დახრილი. მე ხის კონსტრუქცია კიდე, ანუ ჯამურის სიმაღლე აქ 8 მეტრამდე. აი ასე გამოიყურებოდა ეს ყორღანი. მისი კილომეტრიანი სარიტუალო გზა თითქმის 8 მეტრის სიგანის იყო. ყველა ყორღანს გზა დასავლეთიდან აღმოსავლეთისკენ მიუყვებოდა. კამერაში დასვენებული მიცვალებული პირით მზის ამოსვლის მხარეს უნდა ყოფილიყო. ერთი ცხადია, რომ მიცვალებული, როცა დაასვენებენ უკვე საბოლოო ადგილს მიუჩენენ, ის აუცილებლად მზის ამოსვლას უნდა უყურებდეს, ესე იგი იქით არის მიმართულს დასავლეთით უდებს ყოველთვის თავის. ესეც რიტუალთან არის დაკავშირებული და მზე ამ შემთხვევაში გარკვეულ კულტის ობიექტს წარმოადგენს. ქურუმსა თუ ტომის ბელაც სიცოცხლეშივე უშენებდნენ ასეთ გრანდიოზულ ნაგებობას. ყორღანის ქვებზე უამრავ ასეთ იეროგლიფს მიაგნეს მეცნიერებმა. ის დღემდე გაშიფრული არ არის. შეიძლება ის უძველესი ქართული დამწერლობის ნიმუშიცა. მაგრამ ვინ იყო ის ხალხი, ვინც ასეთ გრანდიოზულ ყორღანებს აგებდა? როგორ საცხოვრებელ სახლებს აშენებდა? როგორ ცხოვრობდა? როგორი იყო მათი სულიერი სამყარო? იერარქია. სახელმწიფო ჰქონდა თუ ჯერ კიდევ გვაროვნული წყობით ცხოვრობდნენ? მეცნიერები ინფორმაციას მარცვალ-მარცვალ აგროვებენ. დაკრძალვის რიტუალი ზუსტად იმეორებს შუმერული დაკრძალვის წესს. დიდი პროცესია. ხარებშებმულ ურემზე დასვენებული მიცვალებული სარიტუალო გზით მიხავთ სამარხისაკენ. ეს ვერცხლის თასი ერთ-ერთ ყორღანშია ნაპოვნი. მასზე ასახულმა რიტუალმა კვლევარებს ძალიან ბევრი ინფორმაცია მისცა. აქ გამოსახულ ადამიანებს ხელში სასმისები უჭირავთ. ისინი ღვთაების ან მეფის მიმართულებით მოძრაობენ, რომელიც ტახტზე ზის. მის უკან სიცოცხლის ღია გამოსახული. თუ დააკვირდებით, კარგად ჩანს, რომ მათ თითქოს კუდები აქვთ. ძველი შუმერები გარდაცვლილ ადამიანს კუდით გამოსახავდნენ. კუდი არ არის აუცილებელი, რომ მარტო მკვდარს ქონდეს. ის შეიძლება ქონდეს რაღაცა ღვთაებას, რომელსაც აქვს კავშირი ქვესკნელთან და უშველ. ანუ რომელსაც შეუძლია გადასვლა საიქიოში. ქართულ ხალხურ მეხსიერებაში დღესაც კუდიანებს მათ უწოდებენ, ვისაც იმ ქვეყნიურ ძალებთან აქვთ კავშირი. გამოთქმა მკვდარი სიტყვა კუდიდან მოდის. კუდარი. ეს ყარაშამბის თასია. თრიალეთის კულტურის კიდევ ერთი თვალსაჩინო ნიმუში. ეს თასი თანამედროვე საქართველოს საზღვრიდან სამხრეთითაა ნაპოვნი. აქ მთელი რიტუალია აღწერილი. კარგად ჩანს ბრძოლის სცენა, ვისაც კლავენ უკვე კუდი აქვს. ეს შუმერული ღვთაებრივი ფრინველია, ანზუდი. ეს კი შუმერების სამართლიანობის ღმერთი უტუშამაში. მას განაჩენი გამოაქვს. თრიალეთის თასზე გამოსახული ადამიანების ჩაცმულობა ძალიან გავს ყარაშამის თასზე გამოსახულ ადამიანთა ჩაცმულობას. თუმცა დამარცხებულები სხვანაირად გამოიყურებიან. თასებზე გამოსახული გრავიურის მიხედვით პირველი ქართველების ჩაცმულობაც აღდგა. ჭვინტიანი ფეხსაცმელი, ჟაკეტი, დაბალი ქუდი,
ის შუმერთა ჩაცმულობისგან განსხვავებულია. შუმერულ რელიგიაში ღმერთთან მიახლოვებისათვის 7 საფეხური უნდა გაევლო ადამიანს. ქართველებისთვის 7 დღემდე ბედნიერი რიცხვად ითვლება. კიდევ ერთი მაგალითი იმისა, მაჩვენებელი იმისა, რომ ჩვენ ახლობელ აღმოსავლეთთან საკმაოდ ჭიდრო ურთიერთობა ქონდა. არა მარტო ვაჭრობის დონეზე, არამედ კულტურის დონეზეც. არქეოლოგმა დიმიტრი ნარიმანიშვილმა თასებზე გამოსახული ნივთებიც შეისწავლა. მესოპოტამიური და თრიალეთური მაგიდები და სამეფო ტახტები ძალიან გავს ერთმანეთს. ყველა მასალით ჩანს, რომ ამ ხალხს მესოპოტამიასთან მჭიდრო ურთიერთობა ჰქონდა. მაგრამ საიდან გაჩნდა ეს კულტურა? მომთაბარე ტომი მოვიდა მიწაზე თუ აქ შეიქმნა? რეალეთი არის ციტლად გამომწვარი მოხატული კერამიკა, ეს სხვადასხვა ისეთი. აი ესაც ახლა ვიპოვეთ. აი ეს ბედენური კულტურის კერამიკის ნატეხია. პირის ნატეხია. ეს არის მე 2000-ლეული რა. არა, ეს არის მე 3000-ლეულის შუახანები. უფრო ძველია ვიდრე რეალეთი. 4500 წლის ნივთია. 4500 წლის წინანდელი ნივთია. ეს რა იქნებოდა? ეს რაღაც ეს დიდი ქოთანია ან დერგი რაღაც. საერთოდ ეს ქვეყანა გვაქვს, შე შეგვიძლია 4500 წლის ნივთი ცები პოზიციაში. აი ეს მაგალითად შუა საუკუნეების მოჭიქული ჭურჭლის ნატეხია. აი ეს. ეს უკვე თამარის ეპოქა. ძალიან ახალგაზრდაა. ეს ძალიან ახალგაზრდაა შედარებით იმასთან. ბედენის კულტურა თრიალეთის კულტურაზე კიდევ უფრო ძველია. აქაც ყორღანული სამარხებია და აქაც ურმით გრძალავდნენ მიცვალებულს. თუმცა ვერც ამ პერიოდის ნამოსახლარებს მიაგნეს არქეოლოგებმა. მიუხედავად ამისა, ბედენის ყორღანებში იშვიათი არქეოლოგიური მასალა აღმოჩნდა. ეს მაშინდელი ნაჭერია. პალეობიოლოგებმა მისი შემადგენლობა შეისწავლეს. ის სელისა და შალის ნარევია. ნაფერები იყო. იქ ნამდვილად იყო შიდი სფერი, იყო წითელი, იყო შავი ამლისფერი, ცისფერი, ყვითელი, ყავისფერი. უა სპექტრი იყო ძალიან დიდი. ესაც სწორედ საზოგადოების და განვითარების და ეკონომიკის მაღალი დონის განვითარებაზე მიუთითებს. ეს კი უძველესი აფთიაქია. აქ სამკურნალო ბალახები ინახებოდა. პალეონტოლოგებს მაშინდელი ადამიანის ცოდნა დღესაც აუცებთ. მაშინ ადამიანი ძალიან ახლო იყო ბუნებასთან და მას მეტი ცოდნა ჰქონდა გაცილებით, ვინემ დღეს, იმიტომ დღეს არის ბევრი ქიმიური პრეპარატების სხვა საშუალებები. თრიალეთის კულტურა აქ საქართველოში დაიბადა. მაგრამ არქეოლოგებს ყველაზე დიდი დილემა აქვთ ამოსახსნელი. რატომ ვერ პოულობენ ამოსახლარებს და რატომ არ არიან მიცვალებულები ყორღანებში? მეცნიერები საბოლოოდ იმ დასკვნამდე მივიდნენ, რომ თრიალეთის კულტურის ხალხი მომთაბარე ცხოვრებას ეწეოდა. სამარხებში კი ალბათ მიცვალებულთა კრემაციას ახდენდნენ. მაგრამ მომთაბარე ხალხმა არ იზეს მშენებლობა. მაშ როგორა ააგეს სამხელა ყორღანები? სულ ცოტა ხნის წინ არქეოლოგებმა თრიალეთის კულტურის ერთ ნამოსახლარს მიაგნეს. ეს პირველი გასაღებია, რომელიც ახლა მეცნიერებს ხელში უჭირავთ. პირველივე კვლევებმა ცხადყო, რომ აქაურები მიწადმოქმედებას მისდევდნენ და მომთაბარეები არ იყვნენ. პალეობიოლოგებმა დაადგინეს, რომ მაშინდელი კლიმატი გაცილებით თბილი იყო. თრიალეთში მუხის ხეებიც კი ხარობდა. ამ ნამოსახლარების მიხედვით ჩვენ არქეოლოგებთან ერთად საცხოვრებელ სახლებს აღვადგენთ. აი ასეთ სახლებში ცხოვრობდნენ მაშინდელი უბრალო ადამიანები. ჩვენ არ ვიცით ტომის ბელადთა და ქურუმთა საცხოვრებელი. არ ვიცით მთლიანობაში როგორ გამოიყურებოდა დასახლებული პუნქტი. თუ სიმაგრე იყო, არ ვიცით როგორ იყო მოწყობილი. არ ვიცით მათი ზუსტი იერარქია. არ ვიცით ეს ცივილიზაცია თუ ჯერ კიდევ გვარონული ურთიერთობებია. აქ უფრო მეტი კითხვებია ვიდრე პასუხები. თუმცა ვიცით, რომ ქართველთა წინაპრებს არათუ მჭიდრო კავშირი ჰქონდათ ძველ აღმოსავლეთთან, არამედ ამ კულტურის ნაწილი იყვნენ. იგიდან იძენდნენ ცოდნას. ისინი ვაჭრობდნენ მესოპოტამიასა და ეგვიპტეში. აწარმოებდნენ ლითონს, სელს, შალს. მისდევდნენ მიწადმოქმედებას. ძველი წელთაღრიცხვის მე-17 საუკუნეში ხეთებმა გადაკეტეს სამხრეთისკენ მიმავალი სავაჭრო გზები. ამას თრიალეთის კულტურის დასუსტება და შემდეგ გაქრობა მოხვა. დიდ გამოცანებად კი ეს გასაოცარი ყორღანები დაგვიტოვა.